მოკლედ, მოგესალმებით უფრო საუკეთესო ჩვენი ახალი სახელით, მოგესალმებით მამაშვილის სახელით, დიახ. ახალ გახლავთის გვაქვს ღამე 300 წინას, იმიტომ რომ ხო ადგილით ტურნე აქვს, მოგესალმებათ თეატრალურზე სწავლობს თეატრში, სტუდია არგოში და აქვთ ტურნე ბაკურიანში. ნუ გარკვეული მიზეზების გამო მე ვერ მივყვები, ასე რომ მარტო მიემგზავრება და რადგან ასეთი რამ მოხდა რომ ერთი კვირით გახლავთ, ერთი კვირით თუ არ ვცდები, დიახ, მიდის და იდეაში მოგზაური მამაშვილის ამ არხზე დავდებთ ცხოვრებაში პირველად, რაც ეს დავიწყეთ. რა თქმა უნდა, ყოველთვის ერთად ვიღებთ ყველაფერს და ერთად გადავიღებთ ყოველთვის, პირობას გაძლევთ, რა თქმა უნდა, ესეა. სხვანაირად ვერც იქნება, მაგრამ ამ ეტაპზე ესეთი იდეა მოგვივიდა, რომ ის ბაკურიანში მე შინ დავრჩები, რა თქმა უნდა, და გადავიღებთ მოკლე ვიდეოს. ნუ ახლა მე შინ რას გავაკეთებ, დავრჩები. რა ვიცი, ფილმს ვუყურებ, დავისვენებ. პატარა ვიდეო შემოგთავაზებთ, აი რა სიტუაცია არის საბას გარეშე სახლში, რა თქმა უნდა, სიჩუმე, აი ძალიან ზედმეტად სიჩუმე და ეს ძალიან არ არის მე რომელიც სასიამოვნო, მაგრამ ვეცდები რომ დრო გავიყვანო, რაღაც ფილმს ვუყურო, ეს სამსახურში წასვლა მომიწევს, მოდებს ვიმუშავებ, დღე, რა თქმა უნდა, გაივლი სწრაფად იმიტომ სამუშაოს დროს ვერ ვფიქრობ ვერაფერზე სხვაზე და სახლში დაბრუნებულზე ისევ ფილმს უნდა ვუყურო, სხვა გზა არ არის, გარეთ საშინელია მიდია, წვიმა ქარი და რა ვიცი, მოკლედ ძალიან ესეთი სიტუაცია და რაც შეეხება საბას კი ნამდვილად კარგი დროს ტარება ელოდება, დარწმუნებული ვარ, წვიმული, სიგებით რეალი, ახალ მოვლენებით რა ვერ ვიტყვი, მაგრამ დარწმუნებული ვარ მაგარ დროს გაატარებს და შემოგთავაზებთ ვიდეოს, არ დაგასპოილერებთ. უმეტეს ვიდეო მიეძღვნება საბას და ნუ საბა თავის ვიდეოს იქ გადაიღებს, რა თქმა უნდა. მერე ერთად შევკლიპობ და მე მგონი კარგი კონტენტი გამოვა, ასე მოგვივიდა იდეაში ორივე მამაშვილს და ვნახოთ რა გამოვა. ერთად ვნახოთ რა გამოვა. ასე რომ ხვალ დილით საბა მიემგზავრება. ვუსურვოთ საბას და მის გუნდს წარმატება, წინსვლა, კარგი დროს ტარება, კარგი დასვენება და ვნახოთ აბა როგორი გამოგვივა ვიდეო. აბა დროებით. როგორც ვთქვით, ეხლა ვართ ფონტის თეატრთან. ნუ კულტურის სახლი. აი ავტობუსი ჩვენი. ჩვენი რა, საბასი, საბა მიემგზავრება ბაკურიანში და იქიდან ჩამოვიდება და მივიღებთ კარგი კონტენტის გადაღებას. აქვს სპექტაკლი, უსურვებთ წარმატებები. ბედნიერი მგზავრობა, ბედნიერი მგზავრობა და აბა შენიც, ჩემი იმედი გვაქვს. იქიდან დაურეკავთ, მოვიკითხავთ და თან ვეცდებით რომ რამე კარგი კონტენტი გადავიღოთ, ახალი, განსხვავებული მოგზაური მამაშვილი ერთად ყოველთვის, მაგრამ ამჟამად რაღაც გარკვეული მიზეზების გამო მე არ მივდივარ, ვერ მივდივარ და ვუშვებ თეატრთან ერთად. აქ ბავშვებიც არიან, მშობლებიც, მასწავლებლებიც და კარგ ხელშია მოკლედ, არ არის სანერვიულო არაფერი, ასე რომ იქიდან ჩაგვერთვება განსხვავებული კონტენტი იქნება, იმიტომ რომ მოგზაური მამაშვილი ერთად არა, მაგრამ ეს ერთი კვირა ცალ-ცალკე ქნევით. აბა ვნახოთ ცალკე რას გავაკეთებთ და რას შემოგთავაზებთ. აბა დროებით შეხვდებით მე ფონდში, საბა კი ბაკურიანში რა. მზად ხარ? აბა წარმატებები, წავედით. მოკლედ მეგობრებო, ეხლა საბა უკვე წავიდა, გაემგზავრა, იქ იღებს ვიდეოებს, დარწმუნებული ვარ. აი ჩვენ კი დავრჩით მარტო და ჩვენი ფისო. მოკლედ მე აქ შევეცდები რომ დრო გავიყვანო საბას არ ყოფნაში. და დარწმუნებული ვარ ძალიან მაგარ ვიდეოს გადაიღებს და გამომიგზავნის, რა თქმა უნდა, რომ მერე დავამონტაჟო, ხედავთ აგე ჩვენი არხი გასროლულად და ჩემ ვიდეოსაც და მის გადაღებულ ვიდეოსაც ერთად გავაერთიანებ, როგორც ხდება ხოლმე. დავამონტაჟებ ყველაფერს და შემდეგ შემოგთავაზებთ დიდი ალბათობით შესაძლოა დღესვე დაიდოს, იმიტომ რომ არ ჭირდება ბევრი ის რა ქვია წვალება და ბევრი ის რა ქვია, იმიტომ რომ მე გამზადებული მაქვს. აი ფისო წყვითა ხოლმე. ფისო გამოგვივა, მithom ვიდეო ძალიან მაგარი. აი კი, კარგი მე წადი. წადი. მოკლედ ველოდები საბასგან ვიდეოს გამოგზავნას, რას გადაიღებს, ვნახოთ. და მე კი ამასობაში შევეცდები სანამ მონტაჟის მომოვიდე, სანამ ჩემ საქმეს დავიწყებდე, არ ვიცი, ალბათ ფილმს ჩავთავ დამოყურებ ან შესაძლოა ვითამაშო და ვითამაშო, ვნახოთ. არ ვიცი, მოვიფიქრე აბა რაღაც. რომ მერე საბარო გამოვწამეს, უკვე მონტაჟი წავა და უკვე გასართობად აღარ მიძლება, ასე რომ ვნახოთ რა, მეც ძალიან მაინტერესებს რა ვიდეოს გადაიღებს, რა ხდება, რას აკეთებს. 100% დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგარ დროს ატარებს. მოდი ახლა ჩვენ ამასობაში შევხედოთ საბას კადრებს. ბევრ დროს არ წაგართმევთ, არ შეგაწყებთ ჩემი საუბრით და აბა გადავიდეთ ბაკურიანში, წავიდა. მეგობრებო, ჩამოვედით ბაკურიანში და როგორც იცით, აქ რამოდენიმე დღე გავშერდებით და მერე უკან დავბრუნდებით. ახლა დაგათვალიერებინებ ცოტა ადგილი ჩემი სასტუმროს გარშემო რაები ხდება და ვნახოთ აბა. აი მეგობრებო, ესეთი ადგილია რა ძალიან ლამაზია, უბრალოდ ეხა დაბურულია რა, იქ დიდი მთა არის უბრალოდ ნისლი არის და კარგად არ ჩანს ბოლომდე. აქ ჩვენი ავტობუსი დგას. ეს არის ჩვენი სასტუმრო. როგორც ხედავთ, მაგარი თოვლი არის აქ და ყინვაა. იქ დიდი თოვლია უფრო კიდე. და ვნახოთ აბა რაები ხდება. დაგათვალიერებინებთ ჩვენს და გაიგებთ რაები ხდება. აი, იქ პატარა მოსახდომი არის, რაღაც სათამაშო ადგილი არის. არის ხელების დასაბამი. მაგარი ადგილია რა და ჩვენი ოთახი არის ზევით ბოლოს სართულზე, მაგრამ ეხა აქედან უკვე გამევიდეთ. კარგით მეგობრებო, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მეგობრებო, ეხა დაგათვალიერებინებთ სასტუმროს აქ ერთ თოვლს ასე. ესე გამოიყურება ჩემი ნომერი. არაფერი განსაკუთრებულია. ეს ტუალეტი აგერ აბაზანო. ნუ მოკლედ სულ ეს არის. აი ხედეთ. აი Wi-Fi. აი. დებილურია. ლიფტიც ლამაზია. შეხედეთ, ლიფტიც რა ლამაზია. ლიფტი. არა, ქვემოთ და ქვემოთ. ანუ ეს ტუალეტი ქაღალდის ძალიან ცუდია. ლიფტი რო აქვს სასტუმროს ეს პლუსი კი არ არის. კი, მაგარად ნახოთ მე რომ იცოდეთ ერთი ჰორორი აქვს. რა? რომ აი ეს რა ქვია, კიდევ მეხუთე სართული არის და იქან ზანგები ცხოვრობენ. ხო. ვინც იღებს ანიმატორის კარტა, ანიმატორის კარტა. ხო, ეხლა ჩვენ მივდივართ მეხუთე სართულზე. წაიგებთ. კაი, წავიდეთ. მანდ ლიფტი არ არის. უნდა დავკლათ. მანდ ლიფტი არ არის. მაშინ ვერ ავალ. მანდ ლიფტი არ არის. კიბები თუ შეხედეთ, ძალიან საშიშია. შეხედეთ რა ბრაკი. და რა ძნელებას მის არა ჩვენ მოვწევთ. კაი, გავიგე როგორი სასტუმროს ყოფილა თქვენთვის. კი გაახეს აქ. თქვენთვის ესეთი სასტუმრო ყოფილა. ჩვენთვის ნორმალურია. ერთი, ორი, სამი. ერთი. აი ეხლა გავიწყობ რას უტყავ. კაი მე ბრაკია. კაი მე წავალ გავათვალიერებ კიდე. წამო რა კიბით ავიდეთ. ესეთი. წამო აბა. დამშიჩულია რა. ხო, მართლა მაგარი ბრაკია. მეხუთე სართულე რა. მეოთხეზე ავედით. ხო, მეოთხე და მეხუთეზე და ძალიან აი მე ძალიან ჰორორია. ღრუტად შევსვდები, რომელიც დაგაცხოვს. და აგერ აი ეს რო ქვია ჩემი ხარობა. აი ესეთი სასტუმრო მეგობრებო. სანტი ვიპოვეთ პირველი. კაი, წამო. კიბით თავები. ბიჭო! გამოვარქავია ლიფტი საერთოდ? წამავალ მეხუთე სართულზე. ეხლა მეხუთე სართულზე გავიდეთ, კითხეთ როგორი სასტუმრო არის თქვენთვის შევაფასებთ. კომენტარებში დაწერეთ რამდენ ქულას დავწერთ. აქედან გამოვიჯახე მე მგონი. ეს ის ბოლო. ეს ზანგებთან ვიკრიბეთ. ეს არის ჩვენი ოთახი, მეუღლებო და აქ არის ლიფტი, საიდანაც მუშაობს. კიდევ ერთი ხმა. ესე მოციქულები არ არიან? რა? მოციქულები არ არიან? კი. რა? ხო. მოკლედ მეგობრებო, ამ მშვენიერ ფონზე გემშვიდობებით. გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და თუ მოგეწონათ ვიდეო ასევე დაალაიქეთ. ჩვენი სპონსორია მერინ მოტორსი და შევხვდებით მე და მამიკო ფოთში ახალი და განსხვავებული ვიდეოებით. მოკლედ ბაკურიანის კადრებიც ვნახეთ. ვიდეოც კიდევ გრძელი არ გამოვიდა, იმიტომ რომ საბასი იცი ეს ის, იმიტომ რომ იქ ისეთი სიტუაციაა, რომ სასტუმროდან შორს, რადგან ბავშვები არიან, არ ვიშვები მარტო. და სასტუმროშიც კიდე ისეთი აუზაური და ხმაურია, ბავშვები ხოლმე თამაშობენ, ერთობიან იქ, ვიდეოს გადაღება ცოტა არ იყო სიწყრულია მისვლის. და შეიძლება არც აცადოთ გადაღება ნორმალურად. ისიც რაც გადაიღო, ისიც როგორ მოახერხა, სართულია მაგ პირობებში ბავშვია და ბავშვისთვის ახლა YouTube ვიდეოს გადაღება ცოტა არ იყოს ნაკლებად სირთულეს წარმოადგენს. ასე რომ დიდი მადლობა რომ გვიყურებთ, დიდი მადლობა მინდა გადავხადოთ თითოეულ ჩვენ გამომწერს. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი მოგზაურობა 7. სხვა შორის TikTok-ზე ვინც გვიყურებს, გადმოვიდეს YouTube-ზე და YouTube არხი გამოიწეროს და YouTube-ზე გვიყუროს, ეგეც არ იქნება ურიგო, რა თქმა უნდა. და ჩვენი სპონსორი, რა თქმა უნდა, გახლავთ კომპანია მერი მოტორს, დიდი მადლობა მათ ამისთვის. აი საბაროდ ჩამოვა, შემდეგ სხვა კონტენტს შემოგთავაზებთ. არ დაგასპოილერებთ, წინასწარ არ ვიტყვი არაფერს, მაგრამ შემდეგი ვიდეო ჩემი აზრით საინტერესოც იქნება და კარგიც, რა ვნახოთ რა. მოკლედ, დროებით დაგემშვიდობებით. გამოიწერეთ YouTube არხი მოგზაური მამაშვილი, აბა ჰე, აბა ხო, კარგად ბრძანდებოდეთ, ძალიან მიყვარხართ და დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ გვიყურებთ და აბა ჰე, დროებით. შევხვდებით შემდეგ ლოკაციაზე, შემდეგ ვიდეოში.